მოგესალმებით, თქვენ უყურებთ Facebook Reviews. მოკლედ მეგობრებო, ყველამ კარგად ვიცით თუ რაოდენ ფართო და ნიკოპსიიდან და რუბანდამდის გადაჭიმულია მიჰიპარქე სააკაშვილის ფანტაზიის უნარი. როგორ მაიფიქრებენ ხოლმე ეგეთ რამეს? ასევე ყველამ ზედმიწევნით კარგად დავისწავლეთ მისი ყველა აგონიური სტატუსი მას შემდეგ, რაც იგი უარყო საქართველომ, შემდეგ უკრაინამ, შემდეგ ყველა ტელეკომპანიამ, მისმა გუნდმა და ერთი სიტყვით რომ ვთქვათ, ყველამ ერორვიზიისა და Facebook-ის გარდა. თუმცა ამ უკანასკნელზეც იმდენი აბსურდული სიგიჟე იქადაგა, რომ უკვე აქაც დაუვარდა რეიტინგი. ამ ყოველივეს მერე გახსოვთ პოლიტიკური hard talk-ის წამყვანობით გვემუქრებოდა და აშკარად დღეის მოცემულობით ეგ კოვზიც ნაცარში ან კუკუშა გვარამიას საყვარელ ლოკაციაში, ანუ რუსთავი 2-ში ჩაუვარდა. ყველანი ვხედავთ ზღნელში მეგობრებო. რატომ შეგახსენეთ ახლა ეს ყოველივე? აი, რაზე, როგორ და რანაირად არ უხუმრია აპადრით მიჰაბას. რამდენ თემას არ შეხებია, რომლებსაც სულ მცირე ღიმილი მაინც გამოუწვევია იმ ადამიანებში, რომლებსაც კარგად ახსოვთ ნაცმოძელთა ანტიგმირობანის საკვირველნი და თავის მომჭრელნი. რამდენჯერ დაუბრალებია თავისი და მისი პოლიტსადისტთა ხიხიები ქართული ოცნებისთვის. მოდით ერთხელაც გავიხსენოთ მეგობრებო. ძინა ივანიშვილი, როგორ მოითფო ხელი ამ ყველაფერზე თქვენს გაჭირვებაზე? იასრი ჩალას მიხაილ სააკაშვილი. სააკაშვილმა 220 სამუშაო დღიდან 112 მივლინებებში გაატარა. პოლიციელები არიან დღეს გაუბედურებულ მდგომარეობაში. უპროსო აძლევს უკანონო დავალებებს. ორი გვამი მჭირდება. მომიტოვეთ ორი გვამი. ივანიშვილი საქართველოში დაკავებულია ყველაფრის ხელში ჩაგდებით. თუმცა უკანიდან უნდა მოვრბოდი. არ გვაძლევდნენ განძრევის საშუალებაში მე ძალიან შემეში. მე არ მივატოვებ ქართულ ხალხს განსაცდელში. მე თქვენ არადროს მომიტყუები ხარ ივანიშვილისგან განსხვავებით. ხო და როგორც ვხვდები, მარად ჭაბუკი მიშიკოს ეს სინდრომი პროგრესირებს სულ ცოტა ხნის წინ ეკლესიისა და სამღვდელოების ესოდენ პატივისმცემმა და მოყვარულმა სანტ მიშიუსმა გახსოვთ ეს ტყუილები, რომ სააკაშვილმა ეკლესია დაანგრია? სააკაშვილმა ეკლესია დაანგრია. ეკლესიის მგრეველი საზღადე რო თხემდე რო იმეორებენ. აი ამ გაურკვეველმა ღრმად მორწმუნე სუბსტანციამ გამოაქვეყნა შემდეგი შინაარსის პოსტი. მიხეილ სააკაშვილი, ჩემი პრეზიდენტობის 9 წლის განმავლობაში ჩემი პირადი ქონება პრაქტიკულად არ გაზრდილა. ჩემივე პრეზიდენტობის დროს ხაზარაძის ქონება გაიზარდა მინიმუმ 5ჯერ და ახლა ეს ბრჭყალებში კაცი და სინამდვილეში უმადური მემა დანაშაულებს მის ბიზნესზე ზეწოლაში და ეს იმ ფონზე, როდესაც ივანიშვილი ყველაფერს ართმევს და საკუთარ ჯიბეში მიაქვს. კარგი რა, სინდისიც კარგი საქონელია. მე ხაზარაძის ადგილზე თუ გადაურჩა დაჭერას, წავიდოდი მონასტერში და მოვინანიებდი უამრავი ხალხის გაუბედურებას და საპრეზიდენტო არჩევნებში ივანიშვილის მხარდაჭერას. ანუო მეო, მოსანანიებელი რომ კონდეს რამეო, მუხლებს დავიცვეთდი და მეტანიების კეთების მეც არაფერს გავაკეთებდიო. თუ ახლა აქ ფარული აზრი იყო ამობნეული, რომ არ დამიჭიროთ მე რომ დამანგრეველი ტალღით დაუბრუნდები საქართველოშიო და ჩემი ფეხით მონასტერს მივეცემიო. რა ოხერია ეს ქვეტექსტები. მიდი ახლა და არკვიე, მიშიკო მონასტრად წასვლას ლამობს თუ მართლა მიეჩნია რომ მოსანანიებელი არაფერი აქვს. ხსადებაზე მოვედი თქვენთან, მოცუღარი. სოდველი ვარ, გაურებული. ადამიანი მას შემდეგ არის გაურებული აგრძელებული ნაყოფი, რომ იგემა და ბოროტისა და კეთილის ცოდნა შეიძინა. გაურება თავისთავად არ არის დიდი ცოდვა. შეგნება მაქვს გაურებული, შეგნება. რა შეიძლება ითქვას დასასრულს მეგობრებო? მე როგორც კარგ ოჯახში გაზრდილი, ვერ გავწვდები ამ ტიტანი ბოროტმოქმედისა და გულის სიღრმეში ჩვილ დაკომპლექსებულ ბავშვად დარჩენილი მესამე პრეზიდენტის წახნაგობანი გონების კიდეგანს. მაგრამ ვიცი ერთი, აი ამ cover ფოტოზე მეტად, რომელზეც ჩაფიქრებული მიხოს ფოტოს გასწვრივ, თეოდორ რუზველტის ფრაზაა დართული ღირსეულ წაგებასა და კეთილშობილ შრომაზე,
ისევ აი ეს ქავერი შეეფერება და უმჯობესია იუმორს მიაწვე მიხო. აიყო ადამიანი გამოგივიდა რა მოხდა? გამიშვი. ისე ახლაც ვერ ხვდები, რომელი მიხო უფრო სასაცილოა. საკუთარ თავში რუზველტის აღმომცენებელ აღმომჩენი თუ გულივერისებრ მიშივერად ქცეული მასა. დღეისთვის სულ ეს იყო. მომავალ Facebook რევიუმდე.